ფორმულა განაგრძობს გამოძიებას სქემაზე, რომელშიც რუსეთის მოქალაქეებმა საქართველოს მოქალაქეებიც ჩართეს. რუბლის დოლარსა და ევროში გადასახურდავებლად ოკუპანტი ქვეყნიდან ჩამოსულებს ლიმიტი აფერხებთ. ამიტომ გამოსავალს ეძებენ და პოულობენ კიდეც. ფულადი გზავნილი რუსეთიდან საქართველოს მოქალაქეების სახელზე მოდის. შემდეგ ფულს ანაღდებენ და ადგილზევე აძლევენ რუსეთის მოქალაქეებს. სანაცვლოდ კი გარკვეულ სარგებელს იღებენ დაახლოებით 100 ლარიდან 300 ლარამდე. დღემშვიდობისა დახმარება მჭირდება თბილისში, რომლისთვისაც მზად ვარ გადავიხადო 100-დან 240 ლარამდე. გააჩნია რამდენი ხანი დასჭირდება. ასე იწყება სტატუსების სოციალური ქსელების მრავალათასიან ჯგუფებში, რომლის ავტორები რუსეთის მოქალაქეები არიან. საქართველოში მყოფი ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები ქართველებს რამდენიმე საათში ასელობით ლარის გამომუშავებას თავაზობენ. სანაცვლოდ საქართველოს მოქალაქეები მათ სქემაში უნდა ჩაერთონ და დისკომფორტისგან თავის არიდებაში დაეხმარონ. დახმარება მესაჭიროება ოქროს გვირგვინის, შესაძლოა იუნისტრიმის ტრანსფერების მისაღებად. ლიმიტი უკვე მაქვს, მზად ვარ უპასუხო ნებისმიერ კითხვას. მზად ვარ ასევე ხელი მოვაწერო ხელშეკრულებას, თუ საჭირო იქნება ან კონტრაქტს. თქვენი ბარათები არ არის საჭირო, არც რუსული და არც ქართული. გთხოვთ, სასწრაფოდ ჩამიგდეთ თქვენი სოციალური ქსელები, რათა გავიგო რომ ნამდვილი ადამიანი ხართ. რუსეთის მოქალაქეები ფეისბუქზე ყალბი ანგარიშებით მოქმედებენ, რადგან იციან, რომ ქართველებს მასშტაბურ დანაშაულებრივ სქემაში რთავენ. ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების მიმართ გულგრილები არჩებიან არც ქართველები. სოციალურ ქსელებში ვკითხულობთ, რომ რუსეთის მოქალაქეების მიმართ დახმარების სურვილს საკმაოდ ბევრი ადამიანი გამოხატავს. ყურადღებით გისმენთ. მეც შემიძლია დახმარება გააჩნია თანხის მოცულობას. დამირეკეთ, თუ შემიძლია დახმარება დაგეხმარებით. შემიძლია დახმარება არ მუშაობდა დროც მაქვს. ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების სტატუსებზე ქართველები თავიანთ საკონტაქტო ინფორმაციას ეცდობენ. ჩავატარეთ ექსპერიმენტი და მათ ისე გავეცანით, თითქოს რუსეთიდან გზავნილის გამოგზავნა გვინდა. თქვენი კომენტარი წავიკითხე სოციალურ ქსელში, შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ გზავნილი რუსეთიდან გამოგზავნილი, ხომ თქვენ სახელზე რომ გამოიგზავნოს? კი ბატონო, მაგრამ 24-ში საზღვარგარეთ მივდივარ, 24-ამდე თუ მოხარ. კარგი, ლიმიტი ხომ არ გაქვთ რამე დაწესებული, ანუ ლიმიტი ხომ არ გაქვთ აქამდე ხომ არ გამოგიტანია? გზავნილი არ ამიღია სიმართლე, რომ გითხრა 1-2 წელი წადი არის და რავი, რაცა ლიმიტი ყველაზე გამოტანას შეიძლება. გიწერიათ რომ შეგიძლიათ დაეხმაროთ რუსეთის მოქალაქეებს გზავნილების გამო დანაშანო თქვენ სახელზე რომ მიიღოთ და ამისთვის შესაბამისად აიღოთ წირედი ანაზღაურება. კლავ თანახმა ხართ? არა, არ შეცვლილა რამე, მაგრამ დროზე არის დამოკიდებული. როდის გცალია თქვენ? ხამე და უშტაიცხრის კერა საკრედი. ისე აქამდე თქვენთვის ხომ არ დაურეკავს ვინმეს, ხომ არ უთხოვია რომ იგივე გაეკეთებინა? არა, კი, 1-2 მაგათმა დამირეკეს აქვე, მივედი და მე რა მე გადაიდო და ამიტომ აქრიკო კრედიტში რა და ისე რა ქვია მაგას მე პროგრამა გაეჭედა თუ რაღაცა მოუვიდა თუ რაღაცა და გზავნილი არ გამოუშვია. ჩემ ძმა კაც სახელზე გამოაგზავნეს მაგათმა და მე მიწესო ადრეს აღარ გამოვალ. ჩემმა მეგობარმა აიღო ჩაულებრივად. და თუ საიდუმლო არ არის, რამდენი არის თანხა რომელიც მისცეს თქვენ მეგობარს? ისა მე რავი, ჩემ მეგობარს რა ქვია მაგას 50 ლარი წესს. რუსეთში დაწესებული სანქციების გამო მოქალაქეები ეროვნული ვალუტის გადახურდავებას ევროსა და დოლარში ვეღარ ახერხებენ. ამიტომაც თანხას გზავნილის სახით საქართველოში აგზავნიან, სადანაც დოლარი ან ევრო ნახტი ფულით ისევ რუსეთში ბრუნდება. ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში 2000 დოლარზე მეტი მოცულობის გზავნილის გამოტანა არ შეუძლიათ. სწორედ ამიტომ თანხა საქართველოს მოქალაქეების სახელზე იგზავნება. ფაქტია, რომ ჩნდება რაღაცა ხრელები, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება გამოიყენონ კონკრეტულმა ადამიანებმა ამ შემთხვევაში და შეიტანონ სხვადასხვა ფორმებით ვალუტა რუსეთში, რომ შეზღუდულია. რუსების შავი ხრელი საქართველოში სქემა თავდაპირველად შაბათის ფორმულამ გაშიფრა. სქემაში ფიგურანტი რუსეთის მოქალაქისთვის კითხვის დასმა იმდენად მიუღებელი აღმოჩნდა, რომ ავტომობილი ჟურნალისტ მიზან მიმართულად დააჯახა. ჟურნალისტი თავდასხმელი რუსეთის მოქალაქე მედიის მიერ უკვე იდენტიფიცირებულია. ის 1999 წელს დაბადებული ემილ კაშაპოვია. საქმეზე გამოძიება დაწყებულია, თუმცა ამ დრომდე დამნაშავე უწყებას დაკავებული არ ჰყავს. გამოძიებელი არ დამიკავშირდა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პირი არის იდენტიფიცირებული, თუმცა ვფიქრობ, რომ მე თვითონ მივაწოდო ეს ინფორმაცია და ისევ ველოდები მონაწილეობის განვითარებას.
სქემა, რომლითაც რუსეთის მოქალაქეები სანქციებისგან თავის არიდებას ცდილობენ, მასშტაბურია და მასში უკვე ათასობით ადამიანს აქვს მიღებული მონაწილეობა. საქართველოში არსებული შავი ხვრელის შესახებ დიდი ალბათობით ინფორმირებულია ქართული ოცნების ხელისუფლებაც. თუმცა ფაქტია, რომ რუსები დისკომფორტისგან თავის არიდებას საქართველოს გამოყენებით ამ დრომდე უპრობლემოდ ახერხებენ.